ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატი დავით ბაქრაძე წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ტყიბულში მოსახლეობა შეხვდა. მუნიციპალიტეტის თეატრის წინ შეკრებილ ამორჩეველს პრეზიდენტობის კანდიდატი საპარლამენტო უმცირესობის წევრმა ტყიბულის ყოფილმა მაჟორიტარმა დეპუტატმა პავლე კუბლაშვილმა წარუდგინა. ჭირდება მხარდაჭერა, რომელსაც ადამიანი, რომელსაც დღეს ყველა ხედავს, ნამდვილად იმსახურებს, იმიტომ რომ თავისი საქმის ცოდნია. დავით ბაქრაძემ შეკრებილ ამორჩეველს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნოდა თავის გამოსვლაში, ძირითადად სოციალურ საკითხებსა და ხელისუფლების შეუსრულებელ დაპირებებზე ისაუბრა. არ გამოვიდა თქვენი დაპირება, ჩვენი დაპირება გავაკეთოთ და მაშინ 1000 ლარიანი ვაუჩერი მივცეთ ხალხს, რომ თუ ვერ გაუიაფე, თვეში 25 ლარი მაინც კონდეს, რომ გადაიხადოს ის გადასახადი. ეს არ ჯობია ჩვენ. ტყიბული ყოველთვის იყო ერთ-ერთი ძალიან რთული რაიონი, სადაც მოსახლეობას ტრადიციულად ძალიან უჭირდა და მე ძალიან მწუხარ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს გაჭირვება და პრობლემები არათუ შემცირებულია, არამედ პირიქით გაზრდილია. ძალიან ცუდია ის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ტყიბულში მოეხსნა სოციალური დახმარება, რამდენადაც ვიცი დაახლოებით 400 ოჯახს მოეხსნა სოციალური დახმარება. ძალიან რთულია ის, რომ ადამიანებს დღეს უწევთ დამატებითი და ახალი ჯარიმების გადახდა შეშის მოჭრაზე, თევზის დაჭერაზე, ის რაც წინა წლებში მათ აღარ აწუხებდათ. ძალიან ცუდია ის, რომ უმუშევრობა კლავაც პრობლემაა და სოციალური მდგომარეობა კლავაც პრობლემაა. ამიტომ ფიქრობ, ტყიბული არის ერთ-ერთი მაგალითი იმის, რამდენად ცუდია შეუსრულებელი დაპირებები და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ გააკეთოს საქმე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ იმუშაოს ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში იყოს პრეზიდენტი, რომელიც მთავრობას გააკონტროლებს, ამუშავებს, საქმეს გააკეთებიებს და ამ გაკეთებული საქმით მოიგებს ხალხი ტყიბულშიც და საქართველოს ყველა სხვა რაიონშიც. ძალიან კარგი შეხვედრა იყო. ფიქრობ, რომ ტყიბულში ყველაზე კარგად იგრძნობა ის, რომ ყველაფერი გაჩერებულია დღეისათვის და ფაქტიურად ერთ წელია წინსვლა, რომელსაც წინა წლებში ჰქონდა ადგილი, არათუ არ გაგრძელდა, პირიქით უკან მიდის ქალაქს. ამ ქალაქში მშრომელი ხალხია და ყველაზე კარგად იციან, რომ მხოლოდ ოცნებით არაფერი არ გამოდის. ადამიანმა საქმეს უნდა მოკიდოს ხელი, შენება უნდა გააგრძელოს, ასეთ შემთხვევაში იქნება ქალაქი წელგამართული და ეს ქვეყანაში იქნება ქვეყანა ძლიერი. და იმისათვის, რომ ეს მოხდეს, აუცილებელია, რომ აკონტროლოთ მთავრობა, რაც დღეს ყველაზე კაფიოდ ჟღერდა აქ, ესი მოთხოვნა საზოგადოებაშიც არის და რაც ყველაზე კარგად შეიძლება გააკეთოს დათო ბაქრაძე. ძალიან მომწონს მე, ძალიან. მინდა რომ გაიმართოს. იმიტომ მაგანში ერთადერთ ძალას, რომელიც რაღაცას გააკეთებს საქართველოსთვის, მიმაჩნიან რომ არის. მიესალმე დავით ბაქრაძეს კანდიდატურას. მე თვითონ არ ვინახულ. მგონია იმედია რომ გამართლებს. გამართლებული იყო და ინგრევა ქვეყანა და ახლა მგონია ყველაფერი კარგად იქნება. არის შრომელი ადამიანი, არის პატიოსანი ადამიანი და კარგს მეტიცოს ვერ ვიტყვი რა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატი დავით ბაქრაძე ასევე გაეცნო ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს და მათ კითხვებსაც უპასუხა.